ნდება ესე ერთი ესეთი ვიდეო, სადაც ეს გოგო ერთ-ერთი მუკბანგერია თორცდები, ცდილობდა რვაფეხის ჭამას სოცხლად. ხედრია ინტერნეტში ვიდეოები, სადაც იუთუბერები ჭამენ საკმაოდ უცნაურ არსებებს. Ну, ხო, შეიძლება ნორმალური იყოს, რომ ჭამონ ეს არსებები, მაგრამ ზოგჯერ ყოფილა შემთხვევები, სადაც ეს არსებები იყვნენ სოცხლები და ჩვენ წინ ჭამდნენ ამ სოცხალ არსებებს, რაც არ ვიცი სხვისთვის როგორია, მაგრამ ჩემთვის საკმაოდ უცნაური არის. საქმეც იმაში არის, რომ ესეთ რაღაცები დაშვებული არის YouTube-ზე, რატომღაც არ ვიცი, მე მეგონა ეწერებოდა სადმე რაღაც წესებში, რომ არ არის ეს ნორმალური YouTube-ზე, რომ ადამიანის თვალწინ ჭამდნენ სოცხალ არსებებს. ხო, მესმის რომ გიყვარს ეგ თუნდაც რაღაცის ჭამა, ხო, არსებს, მაგრამ რა უცნობელია რომ სოცხალი იყოს, არ მესმის უბრალოდ. ფაქტობრივად, ხო, თქვენ თვალწინ ინადირებენ ეს მუკბანგერები, რომელსაც ეძახიან ადამიანები YouTube-ზე. ადამიანები, რომლებიც ჭამენ კამერის წინ YouTube-ზე, არიან მუკბანგერები და YouTube-ზე ამ კატეგორიას ქვია მუკბენგი. ხოლო დღევანდელ დღეს შემოგთავაზებთ ესე იგი ერთ-ერთ მაგალითებს, რაც მე პირადად გულს მიირევს და ნამდვილად არ მინდოდა და ნამდვილად არ მინდა, რომ ჩემს ფიდზე ვხედავდე. თქვენი არ ვიცი. პირველი YouTuber-ი არის ნიკო კადო ავოკადო. ეს ადამიანი აკეთებს, ну, არც ისეთ ვიდეოებს არა, როგორც გითხარით ვიდეოს დასაწყისში, მაგრამ ესეთები არის განთქმული იმ სახელით, რომ ამ ყველაფრით იგი თავს იზიანებს და როგორ იზიანებს თავს ყველაფერი, ეს ყველაფერი ჩანს თითქმის თითოეულ ვიდეოში. Ну, თუ დააკვირდებით თუნდაც thumbnail-ებს, ვიდეოების სურათებს, უმეტესობაში ტირის ან რაღაც საცოდაო საწყალ ემოციებს გამოხატავს, რაც მას ძალიან ბევრ ნახვებს აძლევს, მაგრამ ყველა საქმე ის არის, რომ ხო, მის ჯამთობისთვის საშინელება არის. თუნდაც ეს მაგალითად, ხო, არ ვიცი, უბრალოდ ტირის რანდომულად. და ანუ თითოეულ ვიდეოში ჭამს ესეთ რაღაცებს, რაღაც არა ჯანსაღ საჭმას, ესე რომ ვთქვათ, რაც ვიცით ყველამ, არ ჯანსაღ საჭმას, რასაც მივერთმოთ ხოლმე თითმის ყველა. და ანუ საქმე იმაში არის, რომ ამ ყველაფერს აკეთებს ყველა ვიდეოში, ანუ არანაირ ხო რავი ვეგეტარიანულს რაღაცა არ ჭამს, მაგრამ რასაც აკეთებს ხოლმე, ყოველთვის აკეთებს არა ჯანსაღ საჭმაზე და ამ არა ჯანსაღი საჭმელით აზიანებს თავის თავს და მოუწოდებს ხალხს, რომ დას პირთან და ხო გახდნენ არაჯანსაღი ალბათ. ო, ანუ ეს არის ერთ-ერთი ვიდეო, სადაც განხილავს ადამიანი, ეს არის პლოტ ტვისტი და ხო, საუბრობს ესე იგი იმ ყველაფერზე, რაც ხო ალბერტ ცუდი რაც მომხდარა ნიკოგეთოს ვიდეოში. თუნდაც აქ, რომელსაც ახლავე განახებთ, სადაც ხო ორი ადამიანი არის წყვილი და ხო ყოველ ვიდეოში ხო ერთი ამბავი. You're not sorry. You're never sorry. You don't mean what you say. You're a piece of garbage. You're not sorry. You ruined my life. Arts, you're not sorry, you're never sorry, you never changed. The only thing you're sorry about is losing your finger. You used to be attractive. Now I have to look at you. და ხო, ეს რაც ნახეთ არის ერთ-ერთი მაგალითი მილიონიდან, იმიტომ რომ უმეტესად ყოველთვის ესეთი ვიდეოები აქვს, სადაც ყოველთვის სტირის. აქ კიდე გაფრთხილება, ხო, მაინც იცოდეთ რომ რაღაცა ზროვებს აგაკეთებს და იცოდეთ რა წინსა. თუნდაც აქ მაგალითად იჭრის თმებს ტიპი, არის სტირის, როგორც ყოველთვის დეპრესიაში არის. მიზეზი ძირითადად უმეტესობა არც გვიცით, სიმართლე რომ გითხრათ. აკეთებს ესეთ რაღაცებს. მოკლედ, ხო, იზიანებს თავს კამერის წინ. არ ვიცის როგორ არის ნორმალური YouTube-ზე, მართლა არ მესმის პატარა შეიგინო და თქვა fuck. მაგისთვისაც მონეტიზაცია გეხსნება და ეს ტიპი ამ ეს რაღაცებს რო აკეთებს მილიონებს შოულო. ეს ადამიანი იყო, ესე იგი, ვეგეტარიანელი. აკეთებდა იგივე კონტენტს წლების წინ და იყო საკმაოდ სუსტი რა. აკეთებდა ჯანსაღ ვიდეოების რეაქციას, ნუ რეაქციას რა უფრო სწორად დაგემოვნებას, ჭამდა ჯანსაღ საჭმელს, აკეთებდა ყველაფერს კამერის წინ. იყო ჯანსაღი, ვეგეტარიანელი და ხო, როგორც დააკვირდა, ესე რომ ვთქვათ, დროთა განმავლობაში ეს ვიდეოები არ აკეთებდა, ანუ არ შოულობდა ბევრ ფულს, რადგან ხო, არავის არ უყვარს ვეგეტარიანული საჭმელი უმეტესად, ანუ რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომელსაც უყვართ, მაგრამ ხო, აი ამ პოდკასტში ზიზახის, რომ ხო, ეს ვეგეტარიანული ვიდეოები არ აკეთებდა ბევრ, კარგად არ გამოდიოდა, საჯაროდ არ გადიოდა კარგად, ბევრი არ უყურებდა და ამის გამო ადგა და აღარ არისო მერე ვეგეტარიანელი და ამის შემდეგ ხო, მივდივართ ამ ნაწილზე, სადაც ესე იგი იწყებს ესეთი საჭმის ჭამას კამერის წინ და ხო, ანუ კი, შეიძლება შეჭამო ეს რაღაცები ჩვენს ჭამთ, ხო, ნებისმიერ ადამიანს, მაგრამ მას აკეთებდა ყოველ ვიდეოში, ყოველ დღე, სადღაც ყოველ ორ დღეში მაინც, მინიმუმ.
და ხო, ამდენმა ჭამამ, ხო, ნენელა ალბათ ვიდეოშიც შეამჩნევთ, როგორ ხო, თანდათან სუქდება და სუქდება ერთ სიტყვით და საბოლოოდ მიდის იმ ნაწილამდე, სადაც აღარ არის ბედნიერი თავისი კონტენტით. აკეთებს ამ ყველაფერს ზალით. ამ საჭმელს არ ამგონე ზალით ჭამდეს, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად გამოიყურება, მაგრამ მისი ჯამრთელობისთვის რა თქმა უნდა არ არის კარგი ყოველდღიური ესეთი საჭმლის ჭამა. ესე იგი დეფექტი მოახდინა თავის შეყვარებულზე ყოფილზე, რა ვინც არის ეს ტიპი. და ხო, ეს ტიპიც ახალ ის იყო, რა ქვია, ეს ტიპიც სუსტი იყო და დროთა განმავლობაში ხო, ეს ადამიანიც არ ჯანსაღი გახდა. სამწუხაროდ საბედნიეროდ ამდენი შრომით, ამდენი ჭამით, რავი, ჯანს არა ჯანსაღი საჭმლის ჭამით, რავი, წარმატებას ნამდვილად მიაღწია, როგორც ხედავთ აქ თუნდაც პენტჰაუსი იყიდა. არის ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი ის რა ქვია YouTuber-ი მუკბანგის მხრივ, ოღონდ ფულის მხრივ და არა რეალურად, ან თვითონ ჯამრთელობის მხრივ არ ვიზახი, რა თქმა უნდა. და ხო, ეს ხო, ესე იგი ნიკო კადოს ერთ-ერთი ყველაზე დაუნფოლი რა. მახსენდება ესე იგი ერთი ესეთი ვიდეო, სადაც ეს გოგო ერთ-ერთი მოკმანგვერია თორცდები ცდილობდა რვაფეხის ჭამას სოცხლად. ხო, ეგ თქვი და ვიდეოს დასაწყისში. და ხო, ესეთ რაღაც მოხდა მოკლედ. ის არ მესმის, ესეთ სიტუაციაში მოხვდები ხო? და რატომ გინდა რომ საჯარო იყოს და ყველამ დაინახოს? ნახეთ რა ნეულად გამოიყურება. საბოლოოდ რა ყველაფერი კარგად დასრულდა, უბრალოდ გაუწეს და სახე რამდენიმე დღით ალბათ, მაგრამ და ნაკაცა. მაგრამ ნუ ალბათ ამ ვიდეოში უფრო ჩემი აზრით უნდა იფიქრო არსებებზე, რომლებიც იტანჯებიან და რაღაც, ვიდრე ხო, ანუ თვითონ ადამიანებზე ჩემი აზრით, რა ვიცი. მაგრამ ხო, ზოგჯერ ცხოვრები უფრო არიან ჰუმანურები ვიდრე ადამიანები. არ ვიცი, ესე იგი იგივე გოგო არის თუ არა ეს ადამიანი, ვისაც ეხლა განახებთ. ხო, აკეთებს ძალიან ძალიან უცნაურ ვიდეო. არ ვიცი, შეიძლება ხალხისთვის ეს ნორმალურია, მაგრამ ჩემთვის არ არის ხალხო, რასაც უყურებ ძალიან უცნაურია. თუნდაც ეს რაღაც, არ ვიცი რა არის. არც ვიცი და არც საკონკრეტო რა მგონია. ან რა შეიძლება იყოს, ან რატომ ურტყამს, ან რატო ისრის რაღაცებს, არ ღმერთია. იმ იუთუბერთან შედარებით ეს უფრო ჯანსაღი არის, ვიდრე ხო, რაც დავინახეთ. მაგრამ ამ ყველაფრის ჭამა კამერაზე, არ ვიცი, რამდენად სასიამოვნო არის უმეტესობისთვის ალბათ. მაგრამ რავი, ალბათ what? ცოცხალ ჭამს ამათ? აი არა, ოკეი, არა. სოგვეო. მაგრამ ამოდროულად არიან ისეთი მუკბანგერებიც, რომლებსაც კი ჭამენ ყველაფერს და შეიძლება არ არის ჯანსაღი უმეტესად და იქნებ არ ვიცი რამდენად უულიან თავს, მაგრამ არიან ისეთი იუთუბერებიც, სადაც შეიძლება გაერთო და რაღაცა ცილ მომენტები იყოს, თუნდაც ამ ტიპის. ცოტა იქეთ რომ გექნა. რამდენად არის ჯანსაღიც არ უნდა იყოს? ოკეი. ო, ოკეი. რამდენად არის ჯანსაღიც არ უნდა იყოს? ძალიან გემრიალად გამოიყურება. უბრალოდ გათიშე, მეგობარო, უბრალოდ გათიშე. ო მაი გად. ეგ შეიძლება უბრალოდ გათიშოს, მაგრამ არა. აი, როგორც ეს კლიპი არის. და ხო, ანუ ესეთი მომენტებიც არის ხოლმე მუკბანგ კომუნიტიში. ძალიან უცნაური მომენტებიც, ზოგჯერ იკითხავთ რატომ ვუყურებ ამას, მაგრამ ხო, შეიძლება გაგიღიმოს ყოველ შემთხვევაში, აქ რა ხდება. კიდევ ერთხელ ცადა ეს მოწყობილობა და ეს შენია, ასე რომ ვთქვათ. ოკეი, უსწავლე. მაგრამ უმეტესად, როგორც ვიცი, ეს მუკბანგები შედის ASMR კატეგორიაში, სადაც ხო, ASMR-იც არის ამავდროულად, არა მარტო ხო ის რა ქვია ჭამა ეკრანზე, არამედ ASMR-ი. ASMR ვინც არიცით, არის იგივენაირად ვიდეო, რომლებიც შენს ყურებს უნდა სიამოვნებდეს, მაგრამ ჩემთვის საშინლად კრინჯი არის და არ შემძლია, აი უბრალოდ ვერა. I really hope I say right. Oh my gosh. So
მიხვდით ალბათ რასაც გოლისხმა, ვინც არ იცით, ვინც ვერ არის. ხო, ანუ ზოგჯერ ესეთ კრეატული ვიდეოებია, სადაც აკეთებენ რაღაც რაღაცეებისგან ნამცხვრებს ეს რაღაცეები. და აქაც თუნდაც ეს ადამიანი აკეთებს ნამცხვარს იმისგან, რა ქვია, საურცხლისგან. იმედია ნამდვილი საურცხელი არ არის. არა, როგორც ჩანს. Ну, არ ვიცი, ყველაფერი მოსალოდნელი ზოგჯერ. ანუ აქ უბრალოდ შიგნით აქ ნამცხვარი გარეთ ჩვეულებრივი პლასმასი არის, მაგრამ იმას ნიშნავს, რომ მოხსნა თავი ამას იმას, რა ქვია, ნამდვილ საურცხელსთან შიგნით ნამცხვარი გააკეთა. Guys, ზოგჯერ შეიძლება რაღაც ეს კრეატიული შეხვდეს თუნდაც. შეიძლება. მაგრამ ხო, საბოლოოდ მაინც არომ რამდენად არ ჯანსაღიც არ უნდა იყოს, თუნდაც ნიკო გადოსვის ესეთი ვიდეოები, რაც ხო თამბნელში ფაქტობრივად თითქმის კვდება. აი გან არის. მაინც დიდ წარმატებას აღწევენ, რადგან ალბათ აინტერესებს ხალხის ტანჯვა. როდეს ხო ესე ვიდეოები და კრეატორები, ვინც მინდოდა რომ მენახებია თქვენთვის და ხო, იცოდეთ რომ ხო, კი, სასიამოვნო არის ესეთ ვიდეოების ყურება ზოგიერთისთვის, მაგრამ ჩემთვის კონკრეტულად, მაგრამ ხო, ეს ადამიანები ფაქტობრივად წირავენ თქვენთვის თავს პირდაპირ მნიშვნელობით. თუ გსურთ რომ ესეთი რანდომი რეაქციები და განხილები რომ გავაკეთო ხოლმე, ამიტომ ლაიქი მოდი ავიდეთ 1301 ლაიქზე და გავაკეთებ ესეთ კონტენტს კიდევ. გამოიწერახი გააქტიურე ზარი, ავიდეთ 110000 გამომწეს, რომ არ გამოტოვა ესეთი ვიდეოები. ახლა ინსტაგრამს თქვენ ინტერესს მეტი კონტენტი ჩემს, თქვენ გემსებს ისევ წარმატებს და ბაი.